ორი ბიუჯეტის დარჩება ერთი და მეორე ინდექსა ბევრი სერვისის დაფორციელებას რომელიც ხალხები ვერ აღიჩენენ თავის ნერს აგრებულოს წევრი 15 ადამიანი ეს იმას ნიშნავს, რომ გაცილებით ნაკლებიც უნდა მოგახსენოთ, რომ ბიუჯეტში ეკონომიასთან დაკავშირებით ვერანაირად ვერ გამოდგება სამინისტროს ეს არგუმენტი ქალაქებისთვის თვითმმართველობის სტატუსის გაუქმების დასადასტურებლად და დასასაბუთებლად, იმიტომ რომ შედეგები და ციფრები აჩვენებს აბსოლუტურად სხვას, რაც სამინისტროს პოზიციაში ფიქსირდება. კონკრეტულად ის, რომ გათანაბრების ტრანსფერის გარდა, ანუ სახელმწიფოს მიერ დამატებითი ინექციების გარდა, ადგილობრივი შემოსავლების ზრდა 2015 წლიდან 2017 წლამდე პერსპექტივაში მუნიციპალიტეტებში გაზრდილია. ერთადერთი მუნიციპალიტეტი, რომელშიც არ ფიქსირდება ესეთი ზრდა, ეს არის ქალაქ მცხეთის მუნიციპალიტეტი, მაგრამ არ შემცირების ტენდენცია არა. ევრო გაერთიანების სტრატეგია 2020-ში აღნიშნულია ურბანიზაციის განვითარება და ხელშეწყობა. ევროპა, მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე ურბანიზებული კონტინენტია, დღეს მისი პოლიტიკა არის ურბანული განვითარება, ქალაქების განვითარება, ქალაქებისთვის სტატუსის და უფლებამოსილების მინიჭება, ქალაქების განვითარება, ეს არის მეტი სამუშაო ადგილი, ეს არის მეტი ეკონომიკური აქტივობა, მეტი განვითარება, სოფლის მოსახლეობის დასაქმების ასევე ძალიან კარგი შესაძლებლობა, ამიტომ ქალაქის განვითარება ქვეყნის განვითარების ერთმნიშვნელოვანი მამოძრავებელი ძალაა.